დღეს ინტერნეტი მოსწავლეებისთვის არის ცოდნის მიღების თუ სრულყოფილი ცხოვრების უმთავრესი და ხშირ შემთხვევაში ერთადერთი წყაროც კი. ახალგაზრდები სწორედ ინტერნეტის დახმარებით ახერხებენ, რომ ისწავლონ უცხო ენები, გაიჩინონ მეგობრები, თვალი ადევნონ მსოფლიოში მიმდინარე სიახლეებს და რაც ყველაზე მთავარია, იმუშაონ დისტანციურად. თუმცა სამწუხაროდ დღეს საქართველოში 78000-მდე მოსწავლეს არ აქვს ინტერნეტი და კომპიუტერი. რეალურად მათი 95% ცხოვრობს ინტერნეტის დაფარვის ზონაში, მაგრამ ხელმოკლეობის გამო ვერ ახერხებენ, რომ დაფარონ ინტერნეტის საფასური. ჩვენი გუნდი თვლის, რომ ინტერნეტი ადამიანის უფლებაა და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ უფლებით სარგებლობა ყველა შეეძლოს. სწორედ ამ მიზნით შეიქმნა პროექტი ჩართე, ეს არის Educare Georgia-ს საქველმოქმედო პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, რომ დაუფინანსოს ინტერნეტი და კომპიუტერი სოციალურად დაუცველ უფროს კლასელებს. დღეს პროექტის 2000-ზე მეტი მხარდამჭერის წყალობით 1500-მდე მოსწავლე სარგებლობს უკვე ინტერნეტით და კომპიუტერით. ჩვენ განსაკუთრებით აქტიურად ვიმუშავეთ კონფლიქტის პირას სოფლებსა და დასახლებებში. სრულ მომავალი თაობის განათლებასა და განვითარებაზე ის მნიშვნელოვანი ღირებულებაა, რისიც თეგეტაში უპირობოდ გვჯერა. სწორედ ამიტომ დავიწყეთ პარტნიორობა ჩართესთან და პროექტის ფარგლებში დაახლოებით 50 მოსწავლის კომპიუტერითა და ინტერნეტით უზრუნველყოფა დავაფინანსეთ. სამეგრელოში მცხოვრები მოსწავლეებისთვის ჩავატარეთ ტრენინგები მედია წიგნიერებაში, ფინანსურ და ონლაინ განათლებაში. ფიქრობ, განათლება და ახალგაზრდების განვითარების ხელშეწყობა ის საერთო ღირებულებებია, რამაც განაპირობა თეგეტას და ჩართეს თანამშრომლობა. ორივე მხარეს კარგად გვესმის, რომ განათლებული თაობა მნიშვნელოვანია ეკონომიკურად აქტიური და ძლიერი სახელმწიფოს შექმნის პროცესში. ამ პროექტში ჩავერთე დაახლოებით 2 წლის წინ, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლე ვიყავი. ამან მომცა საშუალება, მქონდა წვდომა ისეთ ინფორმაციაზე, როგორსაც ვერც სკოლასა და ვერც ბიბლიოთეკაში მოვიპოვებდი. ჩართე არის ჩემთვის უდიდესი სტიმული იმისათვის, რომ მივიღო უკეთესი განათლება, აღმოვაჩინო ახალი ინტერესები და გამოვიყენო მეტი შესაძლებლობა. პირველი შეხვედრისას მოსწავლეებს ყოველთვის ვეკითხებით ხოლმე მათი ინტერესების შესახებ, ან რა პროფესიის არჩევას ფიქრობენ, თუმცა უმეტესად ამაზე პასუხი არ აქვთ. კომპიუტერის მიღების შემდეგ ისინი ახერხებენ, რომ იპოვონ საკუთარი საყვარელი საქმე, ან გაიღრმავონ ინტერესები და გაიცნონ საინტერესო ადამიანები. ბოლო პერიოდში მახსენდება ერთ-ერთი ესეთი ამაღელვებელი შემთხვევა ჩემთვის, როდესაც ჩვენმა ერთ-ერთმა მოსწავლემ, რომელიც 2017 წელს ჩაერთო პროექტში, მოახერხა და ჩააბარა იმ უნივერსიტეტში, სადაც სწავლაზე ყოველთვის ოცნებობდა. როგორ თავად აღნიშნავს, რომ არა კომპიუტერი და ინტერნეტი, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში მიიღო, მისი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე ამაზე ოცნებასაც ვერ გაბედავდა. ადამიანების უმრავლესობას აქვს სურვილი მნიშვნელოვანი სასიკეთო ცვლილების თანამონაწილე გახდეს, თუმცა ზოგიერთ ჩვენგანს ხშირად ჰგონია, რომ ამის მისაღწევად რაიმე დიადი ქმედებაა აუცილებელი. სინამდვილეში კი სხვისი ცხოვრების ან თუნდაც სამყაროს შესაცვლელად გმირობა საჭირო სულაც არ არის. თითოეულ ჩვენგანს ყოველდღიურად გვაქვს შანსი ერთი მზრუნველი ქმედებით დიდი სასიკეთო ცვლილება გამოვიწვიოთ. ზუსტად ამ მზრუნვის ჯადოსნური ძალის გვჯერა თეგეტაში და ამიტომ შევქმნით პლატფორმა თეგეტაკი არის, რომელიც საქველმოქმედო ორგანიზაციებს აერთიანებს და ნებისმიერ მსურველ საძლევს საშუალებას შემოგვიერთდეს და დააფინანსოს ჩართია ნებისმიერი სხვა ძალიან საინტერესო პროექტი. კარგად თუ დავფიქრდებით, აღმოვაჩენთ, რომ შეუძლებელია ბოლომდე ბედნიერი იყო, თუ შენს გარშემო ადამიანები მუდმივად რაღაც პრობლემებს ებრძვიან. რეალურად ამ უთანასწორო გარემოს შეცვლა თითოეულ ჩვენგანს შეუძლია და ამისთვის სულ მცირე მზრუნველი ნაბიჯის გადადგმა არის საჭირო.